კაცი დღეს მიხედე, არსად არ წავიდნე. აგე, ზემოთ არიე. რასები შევახიანო ნაცმასტი? ისე მომივიდა, განგებ ხომ არ ავქეთ. აბა რა, რაზე ხროვდობებოდა, იცი სად გადაგიშვიდი? შენ მამზე, ხომ არ აგონია რომ შენ მე მომერენ? აშარა და? აბა მოდი დამეჭიდე ნახო რა ვაშკაცი ხარ. აბა მოდი. როგორ ხურ თქონია ბიჭო? ასე დავიბადე. დაღია, ამიტომ მეძახიან. მე რა ასე დაგჭება? მე რა. დედაჩი მამიცხა, არსად არ დაიკარგე. ყველგან მოგძებნით. ჩა, ყველა დრე გამოდი, ისე და გიწდი. მოვა ხუჩა, მოვალ, დამელოდე.